დღეს მინდა რომ ჩემი შთაბეჭდილებები გაგიზიაროთ ძალიან კარგ, საჭირო და მნიშვნელოვან წიგნზე, რომელიც სულ ახალი და ცხელ-ცხელია და მისი ავტორია ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა მასწავლებელი გოგონა მარიამ ჯამდელიანი. ეს წიგნი არის კუდა მელა ბოგის თავგადასავალი. ჩვენ ზოგადად, მოდით ცოტა თავიდან დავიწყებ. ძალიან მასწავლებლის პოზიციიდან ვსაუბრობ ახლა, ძალიან გვიჭირს და გვჭირდება ისეთი ლიტერატურა, ისეთი წიგნები, სადაც აქტუალური საკითხები იქნება პრობლემად დასმული. სადაც ისეთი დილემები იქნება, რომ მერე შესაძლებელია ამაზე მსჯელობა, განხილვა, საკლასო ოთახში შეტანა და რაღა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ჰუმანური ღირებულებების ჩამოყალიბება, იმიტომ რომ ჩვენი მასწავლებლების განსაკუთრებით ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლების ყველაზე მნიშვნელოვანი მისია მე მიმაჩნია, რომ ბავშვს ჩამოვუყალიბოთ ზოგადსაკაცობრიოდ ჰუმანური და კარგი ღირებულებები, რაზეც ვთანხმდებით, რომ ყველამ ეს ასეა. რაღაც წიგნები, რომლებიც აქამდე იბეჭდება, გამოიცემა, არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი წიგნებიც არსებობს, თუმცაღა დაუშვათ აი დაწყებით ასაკისთვის მაინც მცირეა ასეთი წიგნები და მე პირადად ვეძებ ხოლმე სულ, რომ აი რა შეიძლება წამოვაგოთ ბავშვები, რაღაცა რა პრობლემაც კლასში ჩნდება, რა ტექსტი მიუსადაგო, იმიტომ რომ ამ ასაკში ბავშვები სწავლობენ ტექსტით, გამოცდილებით, რაღაცა ამბის განხილვით და რასაც მერე გადაიტანენ ალბათ თავიანთ რეალურ ცხოვრებაში. მოდი მივადგეთ ისევ მარიამის ამ შესანიშნავ წიგნს, სწორედ ასეთი წიგნია კუდა მელას ამბავი, სადაც გარდა იმისა, რომ შესანიშნავი ფანტასტიური ქართულით არის დაწერილი და აქ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ბავშვებს მივაწოდოთ ისეთი საინტერესო, ლამაზი სიტყვები ქართულში, რომელიც ცოტა დავიწყების პირასაცაა მისული და რაღაცნაირად გამარტივებულ ტექსტებზე არიან ბავშვები გადასული და ამით, რა თქმა უნდა, ქართული ენის სიღრმეებში რთულია ჩაწვდეს ადამიანი და ჩავიდეს და აი ქართული ენა რაღაცნაირად შეისის ხორცოს და მერე ამიტომაც ვაწყდებით ხოლმე პრობლემას, მერე უკვე რო შემოდის კლასიკოსები, უკვე რაღაც მეხუთე, მეექვსე კლასი და ძალიან უჭირთ და იბნევიან, იმიტომ რომ იქამდე რაღაცა გაფილტრულ მარტივ ტექსტებს თავაზობთ. აი მარიამის წიგნი არის ზუსტად ის წიგნი, სადაც არ არის გაფილტრული ტექსტი ძალიან გემრიელი, ძალიან რაღაც ძარღვიანი, შეიძლება ბანალურად ჩანდეს, მაგრამ ქართულით არის დაწერილი და არ არის არაფერი ზედმეტი, პირიქით, აი ყველაფერი არის ზუსტად ისე, როგორც აი ამ ასაკის, ვსაუბრობ სადღაც 8 წლიდან, 7 წლიდანაც შეიძლება ბავშვებს სჭირდებათ დოზირებულად და ძალიან ლამაზად დაწერილი. პეიზაჟი მშვენივრად აღწერილი, პერსონაჟების გრძნობები წარმოჩენილი, განწყობების ცვლილება, ფიქრები, მონოლოგები, აი ძალიან საინტერესოდ მიდის, ეს არ არის მომაბეზრებელი, არ არის გაწელილი, პირიქით არის ძალიან შერწყმული სიუჟეც, აი ძალიან ბუნებრივად და თვისებრივად კარგად არის წარმოჩენილი. და მოდი მივადგეთ ახლა მთავარ სათქმელს. წიგნი ეხლება მეგობრობას და მეგობრობა ჩვენ ვიცით, რომ ეს მარადიული თემა არის და ამ ასაკში რა არის მეგობრობა, რა არის თავგანწირვა, რა არის სიყვარული და კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ეს არის განსხვავებული ადამიანის თემატიკა. ჩაგვრა, ბულინგი, ასეთი სიტყვა არ მინდა ხოლმე ეს ბულინგი გამოვიყენო, იმიტომ რომ გვაქვს შესანიშნავი შესატყვისი ქართულშიც, მაგალითად დაჩაგვრა როგორც არის, დაცინვა და ეს აი ესეთი განხილვები სკოლაში, აი ამ ჩაგვრის განხილვა, ადამიანის გრძნობების, ამ დროს რას გრძნობს ადამიანი, ვისაც ვჩაგრავთ, რას განიცდის, შესანიშნავი რესურსია მარიამის წიგნი. ეხლა ცოტა აქ ვხტებით ემინა თემაზე, მაგრამ მინდა რომ ყველაფერი ვთქვა, რასაც ვგრძნობ. და სხვათა შორის ძალიან ბევრი ვიტირი ამ წიგნის წაკითხვის დროს ბოლომდე. ჩავცრემლე და ჩემ მოსწავლეებს, ვისაც ურჩიე ერთ ღამეში წაიკითხეს, აი მეოთხე კლასელებზე მაქვს ლაპარაკი, ვერ გააგდეს ხელი და ისე კარგად ეკითხება, ანუ ბავშვებთანაც რაღაცნაირად დატესტილი მაქვს. ძალიან საინტერესოდ მიდის ამბავი და ძალიან საინტერესოდ ვითარდება სიუჟეტი. და ვფიქრობ, რომ ანიმაციაც შესანიშნავი გამოვიდოდა. კუ და მელა არის მელა, რომელსაც არ აქვს კუდი, ის განსხვავებულია სხვა მელიებისაგან, ამის გამო დასცინიან კიდეც, თვითონაც განიცდის ამ ამბავს და რა თქმა უნდა, ყველა ბავშვი განიცდის, როცა ის სხვებს არ გავს, ეს ჩვეულებრივი ამბავია, მთავარია, რომ გარშემო აი ასეთმა ბავშვმა რაღაცნაირად ისეთი სივრცე ნახოს, სადაც თავის განსხვავებულობას პირიქით სიძლიერედ აქცევს და ჩვენ ვნახულობთ, რომ ბოლოს კუ და მელა თავის განსხვავებულობით ხდება ძლიერი სწორედაც, რომ და ყველა ძალიან კარგად არის ოჯახი წარმოჩენილი, როგორია ნამდვილად კარგი ოჯახი, როგორია კარგი მამა. რომელიც და თავის ჩრდილში კი არ ჩააყენებს თავის შვილს და გვაქვს ამისი მაგალითი და სხვათა შორის ეს ძალიან მტკივნეული თემატიკაა და ძალიან გავრცელებული, რომ მშობლები შვილებს რაღაცა საკუთარ პრიორიტეტებს, საკუთარ კომპლექსებს შეიძლება ვთქვათ, თავს ახვევენ ხოლმე და მათზე გადმოიტან თვითონ რაღაცა რომ მიაღწიეს, მერე შვილებზე ცდილობენ. კარგი მამა ის არის, ვინც გაუგებს, ვისაც ეყვარება უპირობოდ, მიიღებს ისეც, როგორიც არის, თავის დაცემებით, სისუსტეებით, თავისი შეცდომებით და სწორედ ამას ხვდებით მელა კუდას ოჯახში, რომ კუ და მელა თავის მამიკოს ზუსტად ისეთი უყვარს, როგორიც არის და ძალიან ბევრ ემოციურ მომენტსაც წააწყდება ადამიანი, ეს არის ნამდვილი სიყვარული. კუ და მელა არის ძალიან თავდადებული, ძალიან ერთგული მეგობარი ბიჭუნასი. ის მზად არის, რომ სიცოცხლეც კი გასწიროს ბიჭუნას თავდასაცავად და აი ესეც ეს ამბავი, რომ მეგობრისთვის თავს დაადებ ამ ასაკში როგორ მიაწოდო, ხო? აი რა არის ნამდვილი მეგობრობა, რომ როდესაც მეგობარს უჭირს ყველანაირად ყველაფერს გავიღებ იმისთვის, რომ დავეხმარო, მშვენიერი საილუსტრაციო მასალაა ამისთვის და ვფიქრობ, რომ მე ისე მასწავლებლის პოზიციიდან ვსაუბრობ, მასწავლებლებს შეუძლიათ მნიშვნელოვანი აქტივობები მოარგონ ამ წიგნს და საერთოდაც მე ვფიქრობ, რომ მთელი წელი საკითხავ და შევიტანო კურიკულუმშიც და ავიღოთ ესე საკითხავ მასალად, სადაც ძალიან ისე დაწვრილებით ავამუშავებთ. ჯერ ერთი რომ ძალიან კარგი წასაკითხია, ენას ძალიან კარგად ენის სიღრმეებს დაანახებს ბავშვს და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი და საჭიროო საკითხებს ეხება. ასევე ძალიან ბუნებრივად არის ტექსტში შესული ისეთი საკითხი, რომ არ ცხოველების დატყვევების ამბავი, რომ კი მოგვწონს დაუშვათ გალიაში რომ ჩიტი გალობს, თუმცა მას თავისუფლება ურჩევნია. ესეც ძალიან ორგანულად არის გადმოცემული და წესით ბავშვმა ესეც უნდა კარგად გაიაზროს, რომ დატყვევებული ცხოველი არ არის მაინც და მაინც კარგი სანახავი და საერთოდ თანამედროვე სამყარო უკვე იქითკენ მივდივართ, რომ აღარ მოგვწონს ცირკი, აღარ მოგვწონს დელფინარიუმი, აღარ მოგვწონს გალიაში ჩიტები და ყველას უნდა თავისი ორგანული გარემო და აქედანვე ბავშვი ამას უნდა მივაჩვიოთ და ასე გავზარდოთ, რომ ცხოველის დატყვევება მის ტანჯვა წამებას უდრის. და ამიტომაც მიუხედავად იმისა, რომ ბიჭი გიждდება მელა კუდაზე, მიუხედავად იმისა, რომ დედამისი მზად არის, რომ სახლში დაიტოვონ, აგერ რალიკაპიც მოუტანეს, ჩააცვეს კიდეც, ბიჭი იღებს გადაწყვეტილებას, რომ მელა ბედნიერი თავის ოჯახში იქნება, ტყეში იქნება, თავის ბუნებრივ გარემოში და მას არ ჭირდება ესეთი დატყვევება ველურ ცხოველს რაღაცა სახლის კორპუსში, ხო? და ესეც ვფიქრობ ბავშვებისთვის მნიშვნელოვანი მაგალითია და მნიშვნელოვანი ამბავია. და მე ვიფიქრე, რომ აი ძალიან მოვხდებოდა ამ წიგნს ილუსტრაციები და კარგი ილუსტრაციები ბავშვებს შეგვიძლია ჩვენ დავავალოთ, გავაკეთებინოთ ხელნაკეთი წიგნები, ანიმაცია დაქციონ წიგნი და საერთოდაც უფრო ფართო მაყურებელს და ფართო მკითხველს იმსახურებს ნამდვილად. მოკლედ გირჩევთ, რომ თქვენს შვილებს, მოსწავლეებს ეს შესანიშნავი წიგნი წააკითხოთ და ისინი კიდევ უფრო მეტად ადამიანურები, უფრო მეტად ჰუმანურები გახდებიან და უფრო მეტად შეიყვარებენ არა მხოლოდ ცხოველებს, არა მხოლოდ მეგობრებს, ალბათ საკუთარ თავებსაც, იმიტომ რომ ყველა რაღაცით განსხვავებულები ვართ და ეს განსხვავებულობა ნამდვილად ჩვენი სიძლიერეა.